აი მე მინდა აგერ ბელგიის და საქართველოს სადიძულოა და მინდა ერთი რამე ვთქვა. აგერ ვართ ამ წუთას ბელგიურ ოჯახში. პრესი გამოვაჩინე. ჩემი ბელგიელი მეგობარი. პრესი გაგიმარჯოს. და მინდა ერთი რამ ვთქვა, აი ნამდვილად ძალიან მაგარი სტუმარ მასმისლობაც იციან და ყველაფერი ძალიან მაგარი იციან. და დღეს მოგვიწყო აგერ ჩემ შვილებთან ერთად, მას გვიმასპინძლა, ქართულ სიმღერებზე გვაქეიფა, ღვინოს სვამთ და მე მინდა დავლოცო ბელგია, მე მინდა დავლოცო საქართველო და მე მინდა იმ ქართველებს უთხრა, რომ დაანებეთ ამ ზღაპრების მოყოლას, რომ თურმე ბელგიელს სტუმარი მასპინძლობა არ უყვარს, თურმე ბელგიელი იგი კრიჟანია, თურმე შვილს გაგდებს და რაღაც ზღაპრების მოყოლას რა. აი მშვენიერი ადამიანები არიან და მადლობა ტრესი! გაგიმარჯოს! გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ბელგიას! ამინ!.